გლობალი სატელიტური ანტენების დაყადაღების თაობაზე იუსტიციის სამინისტრომ განცხადება გააკეთა პროკურორ შოთა ტყეშელაშვილის განცხადებით დაყადაღების პროცესი ამ დროისთვის დასრულებულია. პროკურორის განმარტებით გამოძიება ამ მრჩევლის მოსყიდვის მცდელობის ფაქტზე მიმდინარეობს. მთავარ არგუმენტად იუსტიციის სამინისტროს გლობალ ტივის მიერ მოსახლეობისთვის ანტენების მონტაჟი დასახელდა. ჩვენს მიერ მოპოვებული მტკიცებულებები და კონტროლის პალატის მიერ მოწოდებული ინფორმაცია მიუთითებს, რომ კონტროლის პალატის არაერთი გაფრთხილების მიუხედავად, ცალკეული პირები აგრძელებენ ამ მრჩევლებისათვის პოლიტიკური სუბიექტის მხარდაჭერის პირობით უსასყიდლოდ სატელევიზიო ანტენების გადაცემას. ეს ქმედება შეიცავს დანაშაულის ნიშნებს და ამის შემოწმება ხორციელდება გამოძიების პროცესში. პროკურატურის შუამდგომლობის საფუძველზე სასამართლომ 2012 წლის 21 ივნისს მიიღო გადაწყვეტილება აღნიშნული მონტაჟებელი ანტენების დაყადაღებასთან დაკავშირებით და ამ გადაწყვეტილების აღსრულების მიზნით დაყადაღებული იქნა ელიტა ბურჯის კომპანია ციცინათელას და ასევე სხვადასხვა კომპანიების საწყობში განთავსებული დაუმონტაჟებელი ანტენები. ამჟამად უკვე დაყადაღების პროცესი დასრულებულია.